ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. ზამთრის სეზონის სპონსორია ზეგაზი. აბა რა. შემოდგომის სეზონის გასართობ გადაცემებს წარმოგიდგენ ჯეოსელი. შეიძინეთ Huawei სმარტფონი და მიიღეთ საჩუქრად მობილური დამტენი ან Bluetooth დინამიკი. Hello guys, I have this very sad moment because I was getting to 1,000 bricks and they didn't give me the badge. I even have proof, I even photoed it, I can show you it. So, if Tencel is watching this, could he give me the glove that I want? I can't grind back up. I was getting killed and killed. That took me like 2 to 3 hours. Like, please, I don't want to grind back. That took me a lot of time to get. So please, Tencel, could you give me the glove for free? I'll drop my user in the comments. Bye bye, guys. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია MyCredit G. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. მე ვარ გოჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი მამა ღრუტუ. გოჯი პეპა. ძალიან ცხელი დღე. მზე ანათებს. დღეს ძალიან ცხელი დღეა. რა საოცარი დღეა. პეპამ და ჯორჯმა ჩექმები შეიცვეს და გუბეებში ხტუნაობას აპირებენ. მიყვარს გუბეები. რა საშინელებაა? დღეს ისე ცხელა, რომ გუბეები დაშრა. დედა, მამა, გუბეები დაშრა. ვეღარ ვიხტუნავებთ. არა უშავს პეპა. დღეს ისეთი მზეა, რომ შეგიძლიათ აუში თამაში. ხო, ჩვენ გვინდა აუში. ჯერ უნდა გამოიცვალოთ. კარგი, დედა. პეპამ და ჯორჯმა საცურაო კოსტიუმები ჩაიცვეს. დედა ღრუტუნამაც ჩაიცვა საცურაო კოსტიუმი. მამა ღრუტუნამ კი საცურაო ტრუსი ჩაიცვა. დღეს ძალიან ცხელა და მზის დამცავი კრემი წაისვით. ფუ, ეს ძალიან ცხიმიანია და საზიზღრობაა. ვა, რა ხმაურია? დიახ, აუცილებელია კრემის დასმა. წამო ჯორჯ, საცურაო აუზი გაუბეროთ. მამა ღრუტუ საცურაო აუზს ბერავს. ეც სადვილია. პეპას წყლისმილი უჭირავს. დედა ღრუტუნამ კი ონკანი უნდა გახსნას. სად არის წყალი? პეპას და ჯორჯს უყვართ აუზში ბანაობა. ნაყინი, ნაყინი, ქალბატონი კურდღელი მენაყინია. ნაყინი. ცხუნვარე დღეებში ქალბატონი კურდღელი ნაყინს ყიდის. დედა, მამა, შეიძლება ჩემთვის და ჯორჯისთვის ნაყინი? კი, შეიძლება. დღეს ძალიან ცხელა. ვაშა! მეც მინდა ნაყინი. ყველას უყვარს ნაყინი. გამარჯობა დედა ღრუტუ, პეპა და ჯორჯ. გამარჯობა ქალბატონო კურდღელო. რომელ ნაყინს ინებებთ? მე ერთი ცალი თუ შეიძლება ქალბატონო კურდღელო. რა თქმა უნდა, პეპა. გმადლობთ. მე და მამა ღრუტუსაც თითო-თითო. ჩემს პატარა ჯორჯს როგორი ნაყინი უნდა? დინოზავრი. დინოზავრი? სულელი ჯორჯი. ის ყველაფერზე დინოზავრს იძახის. შენ გაგიმართლა. მე დინოზავრის ფორმის ნაყინიც მაქვს. დინოზავრი. გრრრ. ჯორჯ, შეჭამე ნაყინი, თორემ დადნება. დინოზავრი. ჯორჯს ისე მოსწონს მისი ნაყინი, რომ ჭამაც არ უნდა. ქალბატონო კურდღელო, გმადლობ. კარგად ბრძანდებოდეთ. ჯორჯ, შეჭამე ნაყინი სანამ დადნება. დაგივარდება. ხომ გითხარი? ეს რა ხდება? ჯორჯის ნაყინი დადნა და მიწაზე დავარდა. არა უშავს. მამას ნაყინი აიღე. უარს არ გეტყვის. დღეს ისე ცხელა, რომ მამა ღრუტუს დაეძინა. მამა ღრუტუს ძალიან დასცხა. წყალი დავასხათ. გავაგრილოთ. მართალი ხარ, პეპა. რა მოხდა? შენ ისეთი წითელი იყავი სიცხისგან. ხო და ჩვენ გაგაგრილეთ. გასაგებია. გმადლობ, პეპა. შეხედე? აი გუბეები. ჩქარა ჩაიცით ჩექმები. პეპამ და ჯორჯმა ჩაიცვეს ჩექმები. პეპას და ჯორჯს უყვართ ცხელი დღეები. უფრო მეტად კი გუბეებში ხტუნაობა უყვართ. ფილმი კაპყუბრია საუზუბანია რუსთავიოს მიერ. ზამთრის სეზონის სპონსორია ზებაზური. აბა რა. შემოდგომის სეზონის გასართობ გადაცემებს წარმოგიდგენ ჯეოსელი. შეიძინეთ Huawei სმარტფონი და მიიღეთ საჩუქრად მობილური დამტენი ან Bluetooth დინამიკი. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია MyCredit G. ამას ვუსწავი. Ich schau mal ins Haus, Parkmann, dort ist es echt heiß. Nette Leute überall und nur strahlende Gesichter. Ich geh mal ins Hauspark, da vergess ich jeden Scheiß. Jederzeit bei Tag und Nacht ist dort echter Wackerbacher. Überall ins Hauspark ist was los, wie jeder weiß. Komm mal her nach South Park, denn dort ist ein ახალი Freundeskreis. თათამართ შოუ. რო ჩვენი ახალი დროით ეს არის ვინ გამიკეთემ. აქ არის დროით ეს არის ჩვენ. ეს ვინ არის პასუხი არის ჩვენთ. და ეს სწორი პასუხი ეს არის შოუ და ჩვენთ. გასაგებია? არ ვიცი რომ ჩვენის ვინ იყდო და ვგზის ახალი დროით ბესიბეთმა რა ჯოჯოშმა შეიძლება მოშორდი დავურის დღეასთ. რამტომ ვინ არის? ის რაღაცას გაბრაზებული ხართ? რაღაცას დაეტკინა ხოლმეს ნიკა გვარამიას და ერთადაც რაღაცას კვირის აქცენტებს ეს არის დაეტკინა ხოლმეთ. ეს რა თუ გემართა? ეს რა არის? ლუკა. მოდი ჩემთან, მოდი. გასაგებია, თხოვთ. ამას რუსთავი ორს არ შეიძლება ჩვენთ. არ მინდა დროზე. გამოდი დროზე, უყურე ამას. გასაგებია, თხოვთ. გადი დროზე. გამოდით. ასეთი კურიერს რუსთავი ორს. ეს კიდე რუსთავი ორმა სხვა და ჩვენს ეს სალამე ზღვარამე არ მაქვს. ეს რუსთავი ორცში ეს გასაგებია თხოვთ. ვინ მეთრეულის აითაშურის თქვენ. ეს არის დებილო ხართ. შეჩემა შვილო. Why do you insist on trying to give me away? Hey, hey! When they were too good and you wanted to shake them, who came? I was your dirty boy, you're the new secret toy. Show me up and get your joy. Who stayed in trouble with you? Oh, don't you want some more? Come on, I think they're gone. Our party's coming on. You're either with me or don't be. Bring it in. Would you loosen up? Would you hug me? Bring it in. I think they wanna take. ზამთრის სეზონის სპონსორია მეგაზინი აბა რა. შემოდგომის სეზონის გასართობ გადაცემებს წარმოგიდგენ ჯეოსელი. შეიძინეთ Huawei სმარტფონი და მიიღეთ საჩუქრად მობილური დამტენი ან Bluetooth დინამიკი. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. კი, როგორ არა? ხევსურეთში ისეწავა, ოღონდ გერმანიიდან დაბრუნების მერე. დიდი ხნით? არა. გამარჯობა. ხო, სულ რამდენიმე დღით მივდივარ. გერმანელებმა ჩემი წიგნი გამოსცეს და პრეზენტაციაზე უნდა ჩავიდე. ჯანმრთელ გახსენეთ. კი ბატონო. ხო, გერმანიაში მიემგზავრებით. დიახ. და ლუდი საქართველოდან მიგაქვთ? კი, დედაჯენი. აბა რა. ზედაზენი აბა რა. კიდევ ერთი სიახლე ჯეოსელისგან. შეიძინეთ ანდროიდის სმარტფონები განვადებით თვეში მხოლოდ 19 ლარიდან და ყოველთვიურად მიიღეთ ინტერნეტ პაკეტები საჩუქრად. საუკეთესო ფასები მხოლოდ ჯეოსელში. ჩვენ ვაშენებთ გერმანულ ხარისხს. ჩვენ ვაწარმოებთ გერმანიაში. ჩვენ ხარისხის კონტროლს გავდივართ გერმანიაში. ჩვენი მედიკამენტები რეგისტრირებულია გერმანიაში. ჰკითხეთ თქვენს ექიმს ან ფარმაცევტს დენკ ფარმას შესახებ. საერთაშორისო ხარისხის მედიკამენტები ფარმადეპოში. ფარმადეპო უკეთესი ცხოვრებისათვის. სმაილი ხურავს ტექნიკის ბაზარს წარმოუდგენლად დაბალი ფასებით. რამდენჯერ გიგზნიათ საყვარელი ადამიანის დახმარება მაშინ, როდესაც ყოყმანობდით? მეგობრის გულწრფელი რჩევა, როდესაც გიჭირდათ არჩევანის გაკეთება. ან სულაც ერთობლივად მიგიღიათ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელმაც გავლენა იქონია მომავალზე. თუ თქვენ უსიტყვოდ გჯერათ ერთმანეთის, თუ კარგად იცნობთ თქვენს მეგობარს და თვალდახუჭული ენდობით საყვარელ ადამიანს. მაშინ მობრძანდით მეტრომარტში, უპასუხეთ კითხვებს ერთმანეთის შესახებ და მიიღეთ მზარდი ფასდაკლება მრავალფეროვან ტექნიკაზე. მეტრომარტი, თქვენზე მორგებული შემოთავაზებები. მხოლოდ 3 დღით 27-დან 29 სექტემბრამდე ყველაზე დაბალი ფასები Elite Electronics-ის ყველა მაღაზიაში. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია MyCredit G.